მარდონოვსმა ჯარი უკან გასწია ბეოტიაში, რომელიც მაშინ კეთილად იყო განწყობილი ბერძენ სპარსელების მიმართ და იქ და 479 წელს კვლავ დაიპყრო ათენი. მიკალეს კონცხთან მზადდებოდა ასეთვე სარეზერვო არმია და ფლოტი, რომელსაც უნდა ასე ვთქვათ სურგი გაემაგრებინა მარდონეუსის ქმედებებისთვის. 479 წლის წელს ბერძენთა გაერთიანებულმა ასე ვთქვათ სამხედრო ხელმძღვანელობამ შეიმუშავა გეგმა, რომელიც ითვალისწინებდა კომბინირებულ დარტყმას და განადგურებას ასე ვთქვათ მარდონეუსის არმიის და მიკალესთან მდებარე სარეზერვო ბაზის. ანუ ეს ითვალისწინებდა ერთდროულად საზღვაო და სამხედრო შეტევას. მოგეთ ბერძნები, რომელსაც სათავეში ედგა ნიჭიერი სპარტანელი სამხედრო მეთაური პავსანია, ბეოტია შეიკრიბა და ქალაქ პლატეასთან ახლოს გადამწყვეტი ბრძოლა ჩაუტარა მარდონეუსს. ეს ბრძოლა იყო ერთ-ერთი ისეთი საინტერესო ბრძოლა, როგორც მარათონის ბრძოლა ამ ომების ისტორიაში და ამით ასე ვთქვათ ხდება ვთქვათ ბერძნული სამხედრო ისტორიის ერთ-ერთი წინვანი ფურცლის გადაშლა. ახლა რაში მდგომარეობდა პლატეის ბრძოლა კონკრეტულად? მარდონეუსის ხელში იყო 70,000-იანი ჯარი, თუმცა არც ბერძენთა ჯარი იყო ნაკლები მაინც და მაინც. ორივე სტრატეგი და სამხედრო სარდალი მარდონეუსის და პავსანიაც ჯარს ასე თქვათ ჯარ პავსანიუსმაც ჯარი განალაგეს გამაგრებულ ადგილას და ორივე ცდილობდა როგორმე გამოეთყვებინა მოწინააღმდეგე და რათა მას პირველად დაერთხა მისთვის. მარდონეუსის მხედრობამ შეძლო ბერძნების წყლითმომარაგების წყაროს ასე ვთქვათ მოძებნა და მისი შეწყვეტა და ამით მან ასე ვთქვათ ასევე შეძლო გარკვეული სასურსათო ასე ვთქვათ სურსათის უზრუნველყოფის ასე ვთქვათ ამისი შეწყვეტაც შეძლო ბერძნებისთვის, რამაც ძიმე მდგომარეობაში ჩააყენა ბერძნები. ამიტომაც ბერძნებს რა თქმა უნდა უკვე აღარ შეეძლოთ გამაგრებულ ადგილებში დიდხანს ყოფნა და პავსანია იღებს ძალიან სარიცხო გადაწყვეტილებას. ის მოწინააღმდეგესგან სრულიად მოულოდნელად გვიან ღამე ასე ვთქვათ იღებს გადაწყვეტილებას, რომ უკან დაიხიოს მისმა ჯარმა ცენტრიდან, ანუ ცენტრი მთლიანად იხსნება ბერძნების, რომელიც ჰობლიტებისგან შედგებოდა და 20 კილომეტრით იხევს პლატეასგან და იქვე მაგრდება. ამის შემდეგ იწყება უკან სვლა სხვადასხვა გზებით ბერძნთა, რომელთა სხვა ბერძნთა ჯარის სხვადასხვა ნაწილი მიუხედავად ამისა მაინც კავშირი აქვს მუდმივი ერთმანეთთან. მარჯვენა ფლანგი, რომელიც სპარტანებისგან შედგებოდა,
და მარცხენა ფლანგი, რომელიც აფინათიანებისგან შედგებოდა, ერთმანეთთან მუდმივ, ასე ვთქვათ, კავშირში არიან. დილით, როდესაც პერსებმა აღმოაჩინეს, სპარსელებმა აღმოაჩინეს, რომ პრეზიდენტ ბანაკი ცარიელი იყო, მათ ეგონათ, რომ პრეზიდენტები გაიქცნენ და დაიწყეს დადევნება, როგორმე, ასე ვთქვათ, მიესწროთ და საბოლოოდ გაენადგურებინათ. მათი აზრით, ის მოწინააღმდეგე, რომელიც როგორმე ცდილობდა თავი დაეღწია სპარსელებისგან. მაგრამ ამას ელოდა, რა თქმა უნდა, პავსანიას, როგორც კი პირველი სპარსელი მხედრები გამოჩნდნენ, ანუ ავანგარდი, თუ შეიძლება ასე ითქვას, სპარტანელებმა მოაბრუნეს ფალანგა და შეხვდნენ ამ ავანგარს ყველა მთელი თავისი, ასე ვთქვათ, სიძლიერით. განამწყვეტ მომენტში ასევე ბრძოლაში ჩაერთვნენ ათენელები და სპარსელები გაიბრნენ. ბრძოლაში დაეცა თვითონ მარდონეუსიც და როდესაც უკვე დანარჩენი ლაშქარი მოვიდა სპარსელების ბრძოლის ველზე, ფაქტურად ყველაფერი უკვე დამთავრებული იყო და სპარსელების